საგარეო პოლიტიკა ეს არ არის მხოლოდ გარკვეული თეორიული დისკუსია საერთაშორისო ურთიერთობებზე. საგარეო პოლიტიკა ეს არის ქვეყნის ინსტრუმენტი, რომელთაც ის იცავს საკუთარ ხალხს და საკუთარ ეროვნულ ინტერესებს. საგარეო პოლიტიკა ამ მხრივ არის გაგრძელება საშინაო პოლიტიკის. და ჩვენ არაერთხელ განგვიცხადებია, რომ ქართული ოცნების და ამ ქვეყნის მთავარი ეროვნული ამოცანა არის ორი, ეს არის ჩვენი ქვეყნის გამთლიანება და ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდა. შალვა აპელირებს ხოლმე ეროვნულ ინტერესთან, მაგრამ როგორც მე მესმის, ეს ეროვნული ინტერესი და ქართული ოცნების ინტერესი სინონიმებად ჟღერს, გაიგივებულია, ანუ ეროვნული ინტერესი დანახულია ქართული ოცნების სათვალეებით. სახელმწიფო ბევრად მეტია, ამაში უნდა შედიოდეს ოპოზიციაც, ამაში უნდა შედიოდეს აკადემიური წრეებიც, სადაც ასევე განსხვავებული მოსაზრებები არსებობს და ასე შემდეგ. ნუ მედიაზე აღარ ვლაპარაკობ. ჩვენ ვსაუბრობთ არა იმაზე, რომ ჩვენი საგარეო პოლიტიკა, ამით დავიწყებთ, არის საშინაო პოლიტიკის გაგრძელება. უნდა იზომებოდეს არა იმითი, თუ რომელ ცენტრებთან რა ურთიერთობა არის. არამედ უპირველეს ყოვლისა იმითი თუ რა ეროვნულ ინტერესების გატარებას ვცდილობთ ჩვენ. ეს ყველაფერი მოაქვს ნაწილია მოკავშირისა და ოპონენტების არჩევა. ამის გარეშე არ არსებობს. ამის შედეგი არის. ეს არის მთავარი. ჩვენთან არის არევა მიზეზშედეგობრივი მიზეზისა და შედეგისა. მთავარი ტყუილი სად არის, რომ ტყუილი იწყება იქიდან, რომ თითქოს დასავლეთი არის ერთი რაღაცა თლიანობა, მონოლითი. სერვისში დასავლეთი არის ორი ნაწილისგან შემდგარი. აი შევეცდები, რომ ესე მაყურებლისთვის მარტივად ავხსნა. ეს არის ერთადერთი ცივილიზაცია დღევანდელ სამყაროში, რომელიც ორიენტირებულია იმაზე, რომ ერთი კონკრეტული ადამიანი დაიცვას, ტირანიისგან დაიცვას. და ამას ემსახურება ის სისტემები, რომელიც დასავლეთის შიგნით შეიქმნა. და ნახეთ, მეორე ამ დასავლური ცივილიზაციის ზედნაშენი არის ეს ბიუროკრატია რა. ქართული ოცნება რას აკეთებს? ფასების კონტროლს აგრძელებს. პლასტმასის ბოთლებს ებრძვის, მანქანების შემოყვანას კრძალავს, ანუ ზუსტად იგივეს აკეთებს, რასაც თავის დროზე ვითომ ევროკავშირის მოთხოვნით იმაშებოდა და ერთადერთი გზა, რომელიც მე მეჩვენება, რომ აი ქართული ოცნების ინტერესში უნდა იყოს, რომ ვაშინგტონთან მაინც დაალაგოს სიტუაცია რა. და მე ბატონ ნიკასთან მექნება ესეთი კითხვა რა, რომ ვიცი რომ ამერიკაში იყო და მაინტერესებს ძალიან რომ აი ამერიკას რას ვთავაზობთ. ეხლა ამერიკისთვის ჩვენი შესათავაზებელი რა არის, რომ ვეუბნებით, რომ სიტყვის თავისუფლება გვექნება ჩვენს ქვეყანაში, რაღაცა დამოუკიდებელ სასამართლოს ავაშენებთ. ანუ რა წინადადებით მივდივართ ამერიკასთან იმისათვის, რომ ბრიუსელთან დაძაბული ურთიერთობების დაკომპენსირება მაინც შევძლოთ. ეხლა რა თქმა უნდა, მე ყველა დეტალზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ დახურული შეხვედრები იყო და ამის უფლება არც მაქვს, თუმცა გეტყვით, რომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია საქართველოს, ასე ვთქვათ, მიდგომამ შუა დერეფნის განვითარებასთან დაკავშირებით. ეს არის ის სტრატეგიული დერეფანი, რომელიც აინტერესებს ყველას დღეს. ჩვენ უნდა შევთანხმდეთ იმ საკითხებზე, რომლებიც ჩვენ ორივე მხარისთვის არის მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, ამ პირობით უნდა შევიდეთ ახალ მოლაპარაკებებში იმისთვის, რომ შეიქმნას ახალი ტექსტი, თანამშრომლობის ახალი ჩარჩო. ანუ მე ხო სხვა რამე მეკითხეთ. ანუ ეს ყველაფერი კარგი, ჩვენიერი, ჩვენ ხო რაღაცას ვთავაზობთ. აი თქვენ რო ჩავზანდით, ხო რაღაც მაგიდაზე გედოთ, რომ ჩვენ რაღაც აი ამ თემაზე ზადვათ და გვინდა რომ ვითანამშრომლოთ და ჩვენ აი ამას შევცვლით, ჩვენს დამოუკიდებლად რას შეცვლით? აი რა არის ის, რაზეც თქვენ თანახმად ძირეულად არასწორი მიდგომა არის, რომ პარტნიორობას მიუდგე იმ შეთავაზებით, რომ როგორ შეიცვლები შენ. ჩვენი ღირებულები წერია ჩვენს კანონმდებლობაში და არა გერმანიის კანონმდებლობაში. ეს არის მთავარი კიდევ ერთხელ, აი ეს უნდა გადაწყდეს. ეს მიდგომა, რომ ჩვენ ვიზომებით სხვების სარკეში. ჩვენ ვიზომებით ჩვენი ხალხის. ადამიანი არის ღირებული თუ არა? ადამიანის დაცვა, ტირანიზმი არის თუ არა? და არა იმიტომ. არა იმიტომ სამართლო და არა თავისუფლებას ზღუდა. დებატი და ჩაგვეცა საუბარში ნიკაუზაზე, რომელიც გელოდებათ. ეს იდეოლოგიური ლოიალიზმის ტესტი კი არა, რამდენად ლოიალური არის, ღირებულების ნაწილია. ხო წერია ჩვენ კონსტიტუციაში, რომ კი. ბატონებო, გველოდება ნიკა და მოусმინეთ. ახლა სადაც ვართ? ჩვენ ისე ლაპარაკობს ახლა ბატონი შარლო პაპუაშვილი, თითქოს ჩვენ ვიყოთ რაღაცა ჩინეთი, ატომური ნავები გვყავდეს შავ ზღვაში და სუვერენიტეტს მხოლოდ ჩვენ გარანტიას ვაძლევდეთ ჩვენ თავს, რომ მარტო დავიცავთ სუვერენიტეტს. ჩვენ ჩრდილოეთით არის რუსეთი, რომელსაც უნდა შენი გადაყლაპვა და შენ სუვერენიტეტს არ იცავს. შენ სამხრეთით არის დიდი პოლიტიკური ისლამი და არის ავტორიტარიზმი და ეს არ არის არც ჩრდილოეთი და არც სამხრეთი, სადაც ჩვენ გვინდა ინტეგრაცია და ისმის შეკითხვა, როგორ მოხდა
რომ ამ ბოლო 1 საუკუნეში, მე-20 საუკუნეში საქართველოს მოიპოვა სუვერენიტეტი. ისე ხომ არ მოხდა, რომ პირველი მსოფლიო ომის შედეგად შედეგი იყო და ის 3 წელი გქონდა, ისე ხომ არ მოხდა, რომ ცივ ომში დასავლეთმა გაიმარჯვა და ისე ხომ არ არის, რომ დასავლეთის გამარჯვება ცივ ომში და ზოგადად დასავლეთიც არის განმაპირობებელი ჩვენი სუვერენიტეტის. ანუ თუ დასავლეთი არ არის ჩვენი მთავარი პარტნიორი, მაშინ ჩვენ სუვერენიტეტს როგორ ვიცავთ? თქვენ მე მგონი ამას უნდა დაუკვირდეთ. ძალიან მნიშვნელოვანი არის კიდევ ერთხელ რა არის მიზეზი და რა არის შედეგი ამას ჩაყვეთ. და თქვენ ძალიან იწყებს შუიდან და არა თავიდან. და თავი იყო ის, რომ აი ამ პარტნიორობას, რომელსაც თქვენ ეძახით სუვერენიტეტის გარანტობას, ცივილიზაციურ კავშირს, ასე შემდეგ, ამ იდეოლოგიურ ნარატივებს სინამდვილეში საბოლოო ჯამში რაღაც მომენტში ზოგიერთი ჯგუფების მხრიდან მოყვა გაგება, რომ პარტნიორობა გაგებული იქნა როგორც დაქვემდებარება და როგორ არის სუვერენიტეტის გარანტი ის ჯგუფი, ის რა ვიცი სახელმწიფო შეიძლება ან რა ვიცი რაღაცა ძალა, რომელიც სწორედ სუვერენიტეტის შელახვას ცდილობს, იმით რომ ერევა შენს შიდა მმართველობაში და კიდევ ერთხელ ეს არის ფაქტი. ფაქტია, რომ 2020 წლის არჩევნებს გვიყალბებდნენ პარალელური დათვლით. ფაქტია, რომ ამაში ჩართული იყო USAID-ის დაფინანსება. ფაქტია, რომ ამერიკელმა დონორმა, მაშინდელი ადმინისტრაციისგან დაფინანსებულმა და ისვედმა ერთად საქართველოს წინააღმდეგ ყალბი პარალელური დათვლის შედეგებით შეეცადნენ ქვეყნის გადატრიალებას. ფაქტია, რომ 2021 წელს მიხეილ სააკაშვილი გარეძალებმა შემოგვიპარეს საქართველოში, ვიცით, რომ სპეცსამსახურებმა შემოაპარეს. ხო ვიცით? ვიცით. ფაქტია, რომ 2022 წელს გვითრევდნენ ომში. არ ვიცით ეს? აბა სანქციების დაწესების მოთხოვნა რა არის? არ არის ეს ეკონომიკურ ომში შეთრევა, ესკალაცია, ამ ყველაფერს აბა რა ქვია თუ არა ომში ჩათრევა? მე არ ვიცი, ფაქტად არ ვიცი, რომ ვიღაცა მართლა ომში ჩართვას თხოვდა და არავინ არ იცის, ჩემი აზრით, ეს აი უბრალოდ ქართული ოცნება ისე ინტენსიურად ამას ლაპარაკობს, რომ შეიძლება რაღაც თავისი რაღაც ამორჩეველი დაარწმუნა, მაგრამ ომში ჩართვა და თუნდაც სანქციების დაწესება ხო ერთი და იგივე პირდაპირი გაგებით არ არის და აქ ხო საუბარი იყო, რომ ვიღაცა ჩუმად შეხვდა სადღაც და იმას ვიღაცას და უსთხოვა ომში ჩართვა და ეს ხო დაფარული ინფორმაციაა. ანუ მარტო ქართული ოცნება იძახის, ამერიკის რაღაცა ელჩი ხო არ ადასტურებს ამას, რომ მართლა ვიყავიო და მართლა უთხოვეო რა. თავდაცვა არ აგვაქვს, იმიტომ რომ რესურსებიც კი არ გვექნება 3.5 მილიონ ადამიანს, რომ იმხელა ეკონომიკა არ აგვაქვს, რომ ისრაელივით თავდაცვა ისეთი შევქმნათ, რომ მართლა ვიღაცას რომ რამე მოუნდეს, აი რეგიონების მიტაცება რომ მოუნდეს, რამე გავაკეთოთ, ხო? როგორც საქართველოში ვართ ბიძინა ივანიშვილზე დამოკიდებული ხალხი. გამოდის რომ ვლადიმერ ვლადიმერიძის კეთილგანწყობაზე ვართ ახლა დამოკიდებული, ხო? ანუ მეგობრები არ ყავს, ჯარი არ ყავს, ქართველი ხალხი განიარაღებულია და ანუ გამოდის რომ ვლადიმერ ვლადიმერიძის რაღაცა ხასიათი. ეს პოლიტიკა სიამოვნებაში 2008 წლიდან მომდინარეობს, რომელსაც ქვია სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა. ამ პოლიტიკას საქართველოს დიდი ხანია აწარმოებს, მათ შორის წინა ხელისუფლებამაც მას შემდეგ რაც 2008 წლის ომი კატასტროფად დასრულდა საქართველოსთვის, სტრატეგიული მოთმინების პოლიტიკა, რომელსაც სხვათა შორის იგივე ხალხი ასე ვთქვათ, კარნახობდა და გვირჩევდა, რომელიც დღეს სტრატეგიული კონფრონტაციისკენ გვიბიძგებს რუსეთთან. გულისხმობ დასავლეთს ამ შემთხვევაში თუ სხვა ჯგუფებს. და ეს არის სწორედ ყველაზე უმწიფარი პოლიტიკა, რომელიც საგარეო პოლიტიკა კი არა, სინამდვილეში ეს არის იდეოლოგიური ლოიალობის დადასტურების სურვილი. რომ ყოველ ჯერზე დაუდასტურო ბრიუსელს, ვაშინგტონს, ადრე მოსკოვს udasturებდიეთ, სხვა დროს სხვა დიდი ქვეყნების თუ იმპერიების დედაქალაქები იყო, აი ახლა სურვილი რომ დაუდასტურო შენი იდეოლოგიური პოლიტიკური ლოიალობა. და ჩვენ ამოვატრიალეთ ეს ყველაფერი და ჩვენი ცენტრი არის ეროვნული ინტერესი. მნიშვნელობა არა განსხვავებას, რომ საბჭოთა კავშირი იყო ტოტალიტარული სისტემა, სადაც არ არსებობდა არც სასამართლო, არც ადამიანის უფლებები და ერთი პარტია იყო მუდმივად. და ბრიუსელი არის ორგანიზაცია, რომელიც ჩემთვის შეიძლება თქვენთვის არა, მაგრამ მაინც მიუხედავად 1000 ნაკლოვანებისა იდეალური არაფერი არ არის ამ ქვეყანაზე, დგას სამი ძირითადი პრინციპის სადარაჯოზე და აქ იდეოლოგიური კავშირი თუ არ ქმევთ ამას, აი ეს იგულისხმება ჩემთვის. კანონის უზენაესობა, ადამიანის უფლებები, დემოკრატიული, გამჭვირვალე, ესე იგი, არჩევნები და პასუხისგებლიანი მთავრობა. ანუ ამ პრინციპების განმასახიერებელია და ამიტომ გვინდა მასთან პარტნიორობა. შეგიძლია დაუსვათ ამერიკას. პირველ რიგში საგარეო პოლიტიკას არ უყვარს ემოციები. არ შეიძლება ემოციური საგარეო პოლიტიკის წარმოება. და შენ დღეს რაღაცა რო არ მოგეწონება, იმაზე არ უნდა ააგო შენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკა. უნდა იყოს
ცივსისხლიანი, მით უმეტეს ჩვენნაირი ქვეყნისთვის პრაგმატული საგარეო პოლიტიკა. ამას ვცდილობთ ჩვენ, რომ პრაგმატული საგარეო პოლიტიკა ვაწარმოოთ. ეხლა ეს კითხვა პუტინს თუ მოუნდება შემოიჭრება თუ არა საქართველოში, მოდი ასე გიპასუხებთ. ჩვენ დღეს არ გვაქვს არანაირი უსაფრთხოების ქოლგა. ჩვენ არა ვართ არც ნატოს წევრები და არც ევროკავშირის წევრები. და ჩვენ მეგობრები, კარგი ურთიერთობა გვექნება ესტონეთთან თუ დაზაბული ურთიერთობა გვექნება ესტონეთთან, ეს ვერ გადაგვარჩენს ჩვენ იმისგან პუტინი თუ გადაწყვეტ საქართველოში შემოჭრას, ესტონეთი ჩვენ მხარში მაინც ვერ დაგვიდგება. ხო ასეა, ხო მეთანხმები? ვაშინგტონი? ხო, ეხლა რა შეეხება ვაშინგტონს. ვაშინგტონი სამხედრო თვალსაზრისით საქართველოს 2008 წელს, როდესაც ომი იყო, მხარში ვერ დაუდგა. ეს არის ფაქტი და ჩვენ თუ რაიმე მოხდება და თუ საქართველოში ღმერთმა დაიფაროს, ისევ მოხდება სამხედრო ინტერვენცია, რაც არ უნდა კარგი ურთიერთობები გქონდეს ნებისმიერ სახელმწიფოსთან, თუ ჩვენ არ ვიქნებით ალიანსის წევრი, მაშინ ვერანაირი სამხედრო დახმარება, არანაირი სამხედრო დახმარების იმედი არ უნდა გქონდეს და შევრჩებით ისევ მარტო, როგორც შევრჩით 92 წელს, 93 წელს და 2008 წელს. ეგრე უნდა მოხდეს. 2008 წელს ფაქტობრივად იყო საქართველოსთვის თანავარსკვლავედი საერთაშორისო პოლიტიკაში. ბუში ამერიკაში, კარლ ბილტი შვედეთში, კამერონი ბრიტანეთში, ყველა იყო სააკაშვილის მეგობარი. სარკოზი ყველა იყო სააკაშვილის მეგობარი. იდეოლოგიური თანხმედრაც ჰქონდათ, იდეოლოგიური თანხმედრაც ჰქონდათ. მეგობრობდნენ კიდევაც. ყველა თანავარსკვლავები იყო საქართველოსთვის ყველაზე საუკეთესო მდგომარეობას განწყობილი. და რა მივიღეთ? მივიღეთ ომი, გრევა, ნახეთ ჩამოვიდოდნენ, თბილისში შემოვიდოდნენ. რა ნახეთ შედეგი. როგორ არის თბილისში შემოვიდოდნენ მაშინ? მაგალითად ხო შეიძლება ესეც გითხრა, მაგალითად ნაცები რო იყო, ამას გიპასუხებდი. ნახეთ ის რომ ორი ტერიტორია დღეს აქვს არა მხოლოდ ოკუპირებული, არამედ აღიარებული. აი ეს ნახეთ 2008 წელს. მაშინ როდესაც იყო მაქსიმალური იდეოლოგიური თანხმედრა. ამიტომ მოდი დავფიქრდეთ, იქნებ ეს არ არის წამალი. კრეისერი ხო დაასრულებინეთ. მოდი ამაზე ამ დებატის შემდეგ ამაზე ვფიქროთ, რომ იდეოლოგიური თანხმედრები არ არის მაინც და მაინც სამხედრო ალიანსების არც სააკაშვილი იყო დიდად ღირებულებით თანხმედრაში დასავლურ სამყაროსთან და მაგიტო აიცით დღემდე ვერ გამოიკირეს დღემდე ვერ გამოიკირეს საქმე რაშია იცით რომ იმ 2008 მანამდე 7 წელს მერე 11 წელს და ასე შემდეგ საქართველოს იმჟამინდელ ხელისუფლებას პარლამენტის დონეზე რომელსაც წარმოვადგენდი ქონდა პრობლემები დასავლეთთან ინსტიტუტების მშენებლობის თვალსაზრისით სასამართლოს დამოუკიდებლობა ოპოზიციასთან ურთიერთობა ზუსტად ის პრობლემები რატომაც საბოლოო ჯამში ურთიერთობები იყო საკმაოდ არც თუ ისე კარგი ეს მეგობრული არ იყო მაინც და მაინც ხო და ეს პრობლემები ეხლა თქვენ გაგიჩნდათ ამ დასავლეთთან ანუ ისინი თანამიმდევრულები არიან და თქვენ რაღაცა სხვა შეეძებთ მიზეზებს და აი ეს მოსკოვის მექანიზმები არის ამის მაგალითი და ეს იცოდეთ თქვენი სამშობლო არის აქ საქართველოში და არა იქ ბრიუსელში და ამას შეხედეთ თქვენ და როდესაც თავს იცავს თქვენი ქვეყანა უნდა იყოს თქვენი ქვეყნის მხარეს და არა სხვის მხარეს. იცით რა თქვენ მაშინ არ იყავით მე მგონი ქართულ ოცნებაში GTZ-ში იყავით როცა ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა. აი ეს რომ მომხდარიყო ძალიან ბევრი კონკრეტული ადამიანები ვინც მაშინ წარმოადგენდნენ ქართულ ოცნებას სულ იყვნენ ხაზზე უცხოელ პარტნიორებთან და წერდნენ როგორც თქვენ თვით დანოსებს მე ამას დანოსს არ ვეძახი მე ამას ვეძახი პარტნიორთან ინფორმაციის გაცვლას იმიტომ რომ მთვარეზე ხო არ ცხოვრობთ არა რაღაც საერთაშორისო ქსელი არსებობს და მისი წევრიც ხარ ხო და წერდნენ რომ აი ადამიანის უფლებებს არღვევს სააკაშვილი და ასე შემდეგ მაშინ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო ეხლა ეს დანოსებია მივედით საბოლოო ჯამში იმ ლოგიკებამდე და იმ რიტორიკებამდე რომ ფაქტობრივად ვერცერთი არგუმენტი ვერ მოვისმინე ხელისუფლების განვითარების ხელისუფლება როგორც აზრს არ ვითარებს ესე თუ მიყვებით ამას მაშინ ხო ბატონ შალვაზეც გამოდის რომ რაღაცა გერმანულ რუსულ გავლენებს არ ვცელებდა ხო და ეგრე ხო არ არის და მაგრამ ჩვენზე ვრცელდება თურმე ეს და მათზე არა და ამით იმის თქმა მინდა რომ რიტორიკა და მიმართება უნდა გქონდეს ადეკვატური არ შეიძლება ჩვენ პატარა ქვეყანა კი ქრისტიანული კულტურის მქონე ქვეყანა აი აქ სადაც ვცხოვრობთ ვიყოთ დაპირისპირებული ბოლომდე დაპირისპირებული
ევროპასთან და ევროკავშირთან და ამას ვამართლებდით, იმიტომ რომ ვართ პრინციპულები. როდესაც რუსეთს დაუპირისპირდებით, არა სიჯიუტე არ შეიძლებაო და როდესაც ევროპას უპირისპირდებით, პრინციპულები ვართ. ანუ თქვა რომ ჩვენ პრინციპული პოზიცია გვაქვს ყველასთან მიმართებაში, რუსეთთან მიმართებაში ძალიან პრინციპული პოზიცია გვაქვს და ეს პოზიცია იცის ყველამ და მათ შორის მოსკოვმაც ძალიან კარგად იცის რა პოზიცია გვაქვს რუსეთთან მიმართებაში. ხო, ეს არის რომ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას სანამ არ აღიარებს და სანამ ჯარებს არ გაიყვანს, მანამდე ჩვენ მათთან არ გვექნება არც დიპლომატიური და არც პოლიტიკური ურთიერთობები. ამისათვის ჩვენ რუსეთს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში და ყველა სამართლებრივი მეთოდით მოუგეთ უამრავი საქმე. ეხლა რაც შეეხება ევროკავშირს. ყველაზე მაინც ძიმე ის არის რომ აი მაგალითად აი საქართველოს და რიგითი მოქალაქეები რო გვისმენდნენ, ალბათ ყველაზე მეტად აღებებთ უსაფრთხოება რა და იცეგან მე რა კითხვა დავსვი, რომ ანუ არ არსებობს კაფეო პასუხი იმაზე თქვათ აი ეხლა რა გვიცავს მართლა რა აი ეს რაღაც კი გავიგე ვფრთხილობთ რაღაცის პოლიტიკა თუ რაღაც 2000-დან დაიწყო ანუ აღარ ვლანძღავთ რაღაც ან იმას ფეკალიებს არ ვუგზავნით კი ბატონო გასაგებია რომ მაგას არ შევი და ამას არც არავინ არ ითხოვს რეალურად რა ანუ უბრალოდ თამაშობთ ლატარიას ანუ საკუთარი უსაფრთხოება აი გადაბარებული გვაქვს უცნობ რაღაცაზე რა ეგ არის მე მგონი ალბათ აი ყველაზე და აი ამას რო გავურბივათ მე გადავდივარ სხვა თემებზე თორე დავიწყეთ საუბარი ამ მოსკოვის მექანიზმის რაპორტით ისევ და ისევ მე ვრჩები იმაზრზე რომ აი ფაქტიურად წარმოადგენდა მე მხოლოდ წუხვარ ამაზე ორ საქართველოს განსხვავებული თითქოს ქვეყნები ვართ ისე სხვადასხვანაირად გვესმის ცალკეული ინფორმაციები მოვლენები შეფასებები გვაქვს სხვანაირი მაგრამ ეს რო ასე დარჩეს უფრო და უფრო გართულდება საქართველოს საგარეო პოლიტიკური გამოწვევები და მე მგონია თქვენს ინტერესებშიც უნდა შედიოდეს რომ ასეთ საკითხებზე დიალოგი იყოს და იმ რეკომენდაციებიდან რაღაცეები მაინც მიიღოს. დიდი მადლობა. ამოსავალი წერტილი არის ეროვნული ინტერესები. კიდევ ერთხელ, თუ კი ქვეყანას არ შეუძლია საკუთარი ეროვნული ინტერესების დაცვა, მაშინ ის ვერც პარტნიორობას შეძლებს. ყველაზე მეტი მასაც შეუძლია საერთაშორისო ურთიერთობაში ეს არის ვასალობა. და ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველამ უპირესყოლის ამოვიდეთ ჩვენი ეროვნული ინტერესები და კიდევ ერთხელ. აქ მინდა დაგარწმუნოთ თქვენც, ჩვენი საზოგადოება დარწმუნებულია და იმიტომაც გვიჭერს ხარს. მაგრამ დაგარწმუნოთ თქვენც, რომ ყველა გადაწყვეტილება, რახან საგარეო პოლიტიკაზე ვსაუბრობთ, რომელსაც იღებს საქართველოს ხელისუფლება, იზომება მხოლოდ ორი საზომით. ეს გადაწყვეტილება ჩვენ გვაახლოებს თუ გვაცილებს ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხს და მეორე ეს გადაწყვეტილება ჩვენ გვაახლოებს თუ გვაცილებს ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობის ზრდის საკითხს